მოგესალმებით ძვირფასო აბიტურიენტებო, ძვირფასო მსმენელებო. დღეს ისევ შევხვდით ერთმანეთს, ჩვენ რიგით მეხუთე შეხვედრა გახლავთ და დღეს უნდა ვისაუბროთ ისეთ დიდებულ მეფეზე, როგორიც გახლავთ დავით აღმაშენებელი და დემეტრე პირველი. დასაკვირველია, მის მემკვიდრეზეც ვისაუბრებ დღევანდელ გაკვეთილზე და გაკვეთილის ბოლოს ჩვენ განვიხილავთ დავალებებს. ალბათ ზედმეტია ვისაუბროთ იმაზე, თუ რატომ დაიკავა დავით აღმაშენებელმა ის უმნიშვნელოვანესი ადგილი საქართველოს ისტორიაში, რომელიც მას უკავია. ის ღონისძიებები, ის რეფორმები, რაც ჩაატარა დავით აღმაშენებელმა თავისი გამეფების პირველივე წლიდან, რასაკვირველია განაპირობებს იმას, სწორედ იმ ადგილის დაკავებას, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, რომ მან ღირსეული და შესანიშნავი ადგილი დაიკავა საქართველოს ისტორიაში. ჩვენ დღევანდელ შეხვედრაზე ვისაუბრებთ დავითის ღონისძიებებზე, დავითის რეფორმებზე, რამაც შეძლო ქვეყნის გამოყვანა იმ ურთულესი მდგომარეობიდან, რა მდგომარეობა შექმნა საქართველოს მე-11 საუკუნეში. უფრო დაწვრილებით რომ შევეხოთ ამ თემას, ჩვენ ახლა გავაზიაროთ ჩვენი ეკრანი. ახლავე. დიახ. და ვისაუბროთ ჩვენ დავით აღმაშენებლის პოლიტიკაზე და მის მიერ გადადგმულ უმნიშვნელოვანეს ნაბიჯებზე. ფაქტობრივად 1099 წელს, როდესაც 16 წლის დავითი ავიდა სამეფო ტახტზე, მაშინ არავინ არ იცოდა, რას გააკეთებდა ის. თუმცა ყველა ელოდა და იყო იმის მოლოდინი, რომ აუცილებლად გამოიყვანდა ქვეყანას უკიდურესი მდგომარეობიდან. რა ხდებოდა დავითის დროს? რა ხდებოდა იმ დროს, როდესაც 16 წლის დავითი ადის სამეფო ტახტზე? რასაკვირველია, ჯერ ალბათ გახსოვთ თქვენ, რომ ჯერ კიდევ ბაგრატ მე-4-ის დროს გამოჩნდნენ დამპყრობლები თურქ-სელჩუკების სახით და იგივე ხდებოდა დავითის მამის გიორგი მე-2-ის დროსაც. ქვეყნის გაჩანაგება და გავერანება, ტერიტორიების დაკარგვა, ფეოდალების ურჩობა, ეკონომიკის დაქვეითება, აი ყველაფერი ეს ქმნიდა იმ უმძიმეს ფონს, რაც დავითის დროს იყო ქვეყანაში და ამასთან დაერთო ძალიან დიდი მიწისძვრა, ასე რომ დამეთანხმებით ქვეყანა მართლაც უდიდეს და უკიდურეს მძიმე მდგომარეობაში იყო აღმოჩენილი. 1099 წელს საქართველოს სამეფო კარზე მოხდა პოლიტიკური გადატრიალება და სახელმწიფო მოღვაწეებმა, რომლებიც ხედავდნენ, რა უიმედო მდგომარეობაში იყო ქვეყანა, აიძულეს გიორგი მეორე ტახტიდან გადამდგარიყო და ტახტი თავისი 16 წლის ვაჟისთვის, დავითისთვის დაეთმო. დავითის გამეფებისთანავე შეიცვალა საქართველოს პოლიტიკური კურსი, როგორც საშინაო, ისე საგარეო საკითხებში და რა თქმა უნდა, დავითი იმ ადამიანებთან ერთად მართავდა სამეფო ტახტს, ვისაც ქვეყნის ბედი ადარდებდა. და აი ამ გუნდის, შეიძლება ასე ითქვას, სათავეში იდგა დავითის აღმზრდელი და მისი უფროსი თანამოღვაწე გიორგი მწიგნობართუხუცესი. როგორც კი დავით მე-4 ადის სამეფო ტახტზე, ის სასტიკ ბრძოლას გამოუცხადებს ცენტრალური ხელისუფლების მოწინააღმდეგე დიდგვაროვნებს. ურჩი ფეოდალი და ლიპარით ბაღვაში დავითმა ჯერ დაიმორჩილა და შეიწყალა, მაგრამ როდესაც ერისთავმა ღალატი არ მოიშალა, კვლავ შეიპყრო და ბიზანტიაში გააძევა. ბაღვაშთა მამული თრიალეთი
ანუ იგივე კლდეკ არის საერისთავო, გახდათ უკიდურესად, აი ძალიან დიდი სტრატეგიული მდებარეობის მქონე რეგიონი, რომელიც მთელი მე-11 საუკუნის მანძილზე სამეფო ხელისუფლების მოწინააღმდეგეთა მთავარი დასაყრდენი იყო. რასაკვირველია, იცოდა ეს დავითმა, სწორედ ამიტომ გაუქმა ეს საერისთავო და სამეფო საკუთრებად აქცია. დავითმა მამისგან განსხვავებით მოღალატე და თავნება ფეოდალების წინააღმდეგ უარყო შემწყნარებლური პოლიტიკა და გადავიდა უფრო რადიკალურ ქმედებაზე. შეიძლება პირდაპირ ითქვას, გადავიდა შეტევაზე. მან გაუქმა ძველი მემკვიდრეობითი საერისთავოები და ეს სამფლობელოები ერთგულ აზნაურებს გადასცა საკარგავად, ანუ სამსახურის სანაცვლოდ. ასევე გარდა ლიპარიტისა, ის დაუნდობლად გაუსწორდა მეამბოხე ზაგანაბულეთის ძეს და მის ძმას მოდისტოს, სხვათა შორის მოდისტოს მღვდელმთავარ ეპისკოპოსის თანამდებობა ეკავა ამ პერიოდში. აი ამ უძლიერეს ფეოდალთა დახმარებით მეფემ ყველა ურჩობის მოსურნე, შეიძლება ასე ვთქვათ, აზნაურებს წინააღმდეგობის და ურჩობის ყოველგვარი სურვილი დაუკარგა. დავით აღმაშენებელმა მნიშვნელოვანი ფინანსური რეფორმა განახორციელა, მან მოჭრა საკუთარი სპილენძის ფული, რომელსაც ვერცხლის ღირებულება მიანიჭა. ამით ეკონომიკაზე სახელმწიფოს კონტროლი გაამყარა და სახელმწიფოში არსებულ ოქროს მარაგს სამეფო ხაზინაში მოუყარა თავი. ამას ქვეყნის ეკონომიკისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა. ეხლა რა ხდება თვითონ სელჩუკებთან? თურქ სელჩუკების დიდი სულთანი მალიქ-შაჰი გარდაიცვალა 1092 წელს და მის შემდგომ მის ვაჟებს შორის იყო ატეხილი ტახტისთვის ბრძოლა და თვითონ ეს თურქთა იმპერია მრავალ ურთიერთმოქმედ პოლიტიკურ ერთეულად დაიშალა. ამასთან დაერთო დასავლეთიდან ევროპელი ჯვაროსნების ლაშქრობების დაწყება, რამაც თურქების ან მთელი მათი ყურადღება იქითკენ გადაიტანა. დავითმა ბუნებრივია ისარგებლა ამ ფაქტით და ხარკი შეუწყვიტა თურქ სელჩუკებს და დაიწყო ბრძოლა მათ განსადევნად საქართველოსთან. თქვენ ალბათ გახსოვთ კახეთ-ჰერეთის საკითხი, ხო? 1010 წელს ის ბაგრატ მესამემ დაიკავა, თუმცა გიორგი პირველის დროს ჩვენ ეს ტერიტორია დავკარგეთ. და 1101-1104 წლებში დავითმა დიდაზნაურების დახმარებით ისევ შემოიერთა კახეთ-ჰერეთი და 1104 წელს ერწუხთან დაამარცხა განძის ათაბაგი, რომელიც კახეთ-ჰერეთში ეცილებოდა დავითს. თვითონ ამ ტერიტორიის გულისხმობ რასაკვირველია კახეთ-ჰერეთის შემოერთებას, ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა საქართველოს როგორც ეკონომიკისთვის, ასევე სამხედრო თვალსაზრისითაც. დავითი აგრძელებს თავის რეფორმებს და დავითის საშინაო რეფორმების შემადგენელი ნაწილი იყო საქართველოს ეკლესიის რეორგანიზაცია. 1104 წელს რუისისა და ურბნისის საკათედრო ტაძრებში უფრო სწორად გაიმართა საეკლესიო კრება და სწორედ დავითის ჩარევით, მეურვეობით, შეიძლება ასე დავარქვათ, გაიწმინდა ეკლესია უღირსი მუდამთავრებისგან, რომელთაც თანამდებობები ფულით და ძალადობით ჩაეგდოთ ხელში. ფაქტობრივად ეკლესიას სწორედ ის ურჩი დიდაზნაურები მართავდნენ, ვინც დავითს ეწინააღმდეგებოდა და წარმოგინეთ ახლა როგორი მდგომარეობა იქნებოდა ქვეყანაში. რასაკვირველია, საეკლესიო პოლიტიკის განხორციელებაში დავითს მხარში ედგნენ მისი გამზრდელი გიორგი მწიგნობართუხუცესი, მოძღვარი არსენ ბერი, იოვანე კათალიკოსი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი იდგა დავითის გვერდით და სწორედ ეკლესიის გაწმენდით იწყება შემდგომ დავითის და სახელმწიფოს აღმასვლა, შეიძლება ასე ითქვას. კრება მიიღო ძეგლისწერა, აი ესეთი დოკუმენტი, რომლითაც აღმოიფხრა ის უწესობანი, რაც იყო დასადგურებული ქართველი ხალხის ცხოვრების სხვადასხვა სფეროში. და ამ კრებამ დაარეგულირა, შეიძლება ასე ითქვას, სხვადასხვა საკითხები.
თუნდაც ოჯახის შექმნის, ასაკის განსაზღვრის და ასე შემდეგ. ამ კრების მნიშვნელობა ძალიან დიდია თქვენს დამეთანხმებით. მან დიდგვაროვანთა ოპოზიცია ჩამოაშორა დიდი ძალისა და ზეგავლენის მქონე მოკავშირე ეკლესია, ანუ ამ ოპოზიციას ჩამოშორდა ფაქტობრივად და ხელი შეუწყო საქართველოს სახელმწიფოს გამტკიცებას და ეს იყო მეფის, მოდი პირდაპირ დავარქვათ, პოლიტიკური გამარჯვებაც ამავდროულად. როგორც უკვე მოგახსენებთ, მეფის უახლოესი მრჩეველი იყო გიორგი მწიგნობართუხუცესი, რომელიც უბრალო ბერი იყო, სასულიერო პირი გახდათ, საკმაოდ განათლებული, კარგად იყო განსწავლული და სახელმწიფო საქმეებშიც ძალიან კარგად ერკვეოდა. და სხვა დიდგვაროვნებისგან განსხვავებით, მას როგორც ბერს არ ქონდა არანაირი ინტერესი, ქონოდა რაიმე საკუთრება. ამ შემთხვევაში გულისხმობს სამამულო ან სამემკვიდრეო სახის ნებისმიერი ქონება, ალბათ უფრო მიწაზე გამამახვილებდი ყურადღებას, რისი მოთხოვნითაც გამოდიოდნენ იმ პერიოდში დიდებულები. ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. დავითმა სწორედ ამ გიორგი მწიგნობართუხუცეს შეუთავსა ერთ-ერთი უმაღლესი საეკლესიო თანამდებობა, ჭყონდიდის ეპისკოპოსობა, ანუ ჭყონდიდელობა. ასე რომ ის იყო მეფის უმაღლესი მოხელეც და დიდი სასულიერო თანამდებობის პირიც. აი ასეთი გზით უკვე მეფეს შეეძლო გაეკონტროლებინა ეკლესიის საქმიანობა. გიორგი მწიგნობართუხუცეს ჭყონდიდელს გარდა საეკლესიო საქმეების მეთვალყურეობისა, მას ჩაბარებული ჰქონდა უზენაესი სასამართლო ორგანო, როგორიც გახდა სააჯოკარი. ფაქტობრივად გიორგის დაუკითხავად ქვეყანაში არც ერთი საკითხი არ წყდებოდა. იგი მეფის მამად და ვაზირად იწოდებოდა, არა მხოლოდ მეფის, ხალხიც მას მამას უწოდებდა. აი თუ ვინმე რაიმე უსამართლობას წააწყდებოდა, მას შეეძლო ამ უზენაეს სასამართლო ორგანოში სააჯოკარში მოსულიყო და გიორგისთვის, გიორგი მწიგნობართუხუცეს ჭყონდიდელისთვის შეეჩივა და ის ძალიან დიდი სამართლიანობით წყვეტდა, სამართლიანად წყვეტდა ყველა საკითხს. ფაქტობრივად გიორგი მწიგნობართუხუცეს ჭყონდიდელის საქმიანობა, ალბათ თქვენც უკვე მიხვდით, რომ დიდგვაროვან, დიდმოხელეთა საპირისპიროდ იყო მიმართული და ბუნებრივია ამ კატეგორიის დიდებულებს ზუდათ გიორგი და ყველა საშუალებით ებრძოდნენ მის ხელისუფლებას და გიორგის მოწინააღმდეგე ბუნებრივია მეფის წინააღმდეგაც იბრძოდა, ხო? ეკლესიაში ვითარების მოგვარების შემდეგ უკვე დავითი დიდ ყურადღებას აქცევს სამოხელეო აპარატის რეფორმირებას. მან ძველი უხუცესები ვეზირებად აქცია და ცალკეული სფეროები, როგორიც იყო სამხედრო, საფინანსო, საპოლიციო, ჩააბარა სამართავად. დავითმა შექმნა აი ესეთი პოლიტიკურ სადაზვერვო უწყება, რომელსაც სტოვართა აპარატი ერქვა და ეს აპარატი უპირისპირდებოდა მეფის პოლიტიკით უკმაყოფილო ეგრეთ წოდებულ მაბრალობლებს. და ეს სტოვართა ინსტიტუტი, სტოვართა აპარატი ახორციელებდა კონტროლს, როგორც ქვეყნის შიგნით ყურადღება მიაქციეთ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე უცხოეთში ანტისახელმწიფოებრივი მოქმედების წინააღმდეგ. ასე რომ ნახეთ, თუ სადმე რაიმე მზადდებოდა მეფის ან სახელმწიფოს წინააღმდეგ, არ ქონდა არანაირი მნიშვნელობა, ეს იქნებოდა ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, მეფე იყო ინფორმირებული ამ სტოვართა აპარატის მეშვეობით. ასე რომ ქვეყანაში წესრიგის დასამყარებლად მეფემ კიდევ ერთი ინსტიტუტი ჩამოაყალიბა, ეს იყო მანდატურების საპოლიციო სამსახური და ეჯიბების უშიშროების სამსახური. რა თქმა უნდა, ყველა ეს რეფორმა, სამოხელეო რეფორმა, ემსახურებოდა ქვეყნის გაძლიერებას და ყველა ეს უწყება ემორჩილებოდა ვეზირ მანდატურ თუხუცეს. ასევე იყო ესეთი თანამდებობა მეჭუჭლე თუხუცესი, რომელიც სამეფო ფინანსებს განაგებდა.
ამის შემდგომ უკვე დავითი ებრძვის დიდაზნაურებს, ოღონდ გარკვეულ ნაწილს. ანუ მას შემდეგ, რაც დიდებული აზნაურები კარგავდნენ შეუვალობას, ლაშქრის გამოყვანის მოვალეობა მოსაკარგავე ერისთავთა გამგებლობაში გადადიოდა. რას ნიშნავს ახლა ეს მოსაკარგავე, კარგად რომ აგიხსნათ? მოსაკარგავეს მიწა, გარკვეული ნაწილი მიწის ეძლეოდა კონკრეტული სამუშაოს შესრულებისთვის, ანუ აქ სამხედრო სამსახური იგულისხმება, მაგრამ როგორც კი აქ დამთავრდებოდა მის საქმიანობა, ამას სახელმწიფოს ურიგებდა, უბრუნებდა უფრო სწორად, და მერე სახელმწიფო ურიგებდა უკვე სხვა ფეოდალს, რომელიც ისევ ამ საქმეს მოკიდებდა ხელს, მაგრამ იყვნენ ისეთი დიდებულები, რომლებიც ამ მიწების მემკვიდრეობით გადაცემას ითხოვდნენ. აი ეს მოსაკარგავე ერისთავი ძალიან განსხვავდება მემამულე ერისთავისგან. და კიდევ ერთი ფაქტორი თქვენ რასაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, ის არის, რომ როდესაც მეფის ხელისუფლება არის ძლიერი, მაშინ მრავლდებიან ერისთავ მოსაკარგავები, ხოლო მემამულების მომრავლება მეფის ხელისუფლების სისუსტის მიმანიშნებელია. ამიტომ დავითი მოსაკარგავე ერისთავობას აწესებდა და ამრავლებდა ამ მოსაკარგავე ერისთავობას. ეს ქვეყნის ინტერესში შედიოდა, ქვეყნის საკუთრება იყო ის მიწა და სამსახურის სანაცვლოდ ხდებოდა ამ მიწების დარიგება და არა მემკვიდრეობა. როგორც კი მეფე მოსუსტდებოდა, ან იყო შემთხვევები საქართველოში, როდესაც მეფობა არ იყო, აი ამ პერიოდში ეს დიდებულები ეგრევე იწყებდნენ ამ მიწების სამემკვიდრეოდ გადაცემისთვის ბრძოლას. აი ერთ-ერთი მოსაკარგავე ისტორიაში, წყაროებში ჩანს, კახეთში განწესებული არიშიანი. არიშიანი გახდა ჰერეთის დიდებული აზნაური და ის იყო მეფის ძალიან ერთგული პირი და სწორედ მისი მონაწილეობით მოხდა კახეთის შეერთება ერთიან საქართველოსთან. ასე რომ დავითის მიერ განხორციელებული რეფორმები, ჯერ საშინაო რეფორმებზე ვისაუბრეთ პრინციპში, ქვეყნის საშინაო მდგომარეობას აგვარებს, ბუნებრივია, ხო? აძლიერებს და კიდევ უფრო ბრძოლის უნარიანს ხსდის ქვეყანას. თქვენ არ დაგავიწყდეთ დავითს როგორი დიდი პრობლემა უდგას ქვეყანაში თურქ-სელჩუკების სახით, მაგრამ იმისთვის, რომ მათ წინააღმდეგ რაღაც ქმედითი ღონისძიება განახორციელოს, მან ჯერ საშინაო პრობლემები უნდა მოაგვაროს. და აი ამ პერიოდისთვის დავითი, როგორც ჩანს, ამას არაჩვეულებრივად აგვარებს იმ რეფორმების სახით, რაც მე უკვე ჩამოგითვალეთ. ქვეყნის წინაშე მდგარი ურთულესი პრობლემების მიუხედავად, დავით მეფე კულტურისა და სოციალურ საკითხებისთვისაც იცლიდა და მისი ქტიტორობით აშენდა 1106 წელს გელათის სამონასტრო კომპლექსი, სადაც გაიხსნა უმაღლესი განათლების ცენტრი, აკადემია და ასევე ქსენონი ავანტოფთათვის. ქსენონში იგულისხმება სავანტოფო, ალბათ ხვდებით, ხო, ავანტოფებისთვის იყო გახსნილი და სადაც იქ უვლიდნენ მათ. გელათის აკადემია იმდენად დიდი მნიშვნელობის იყო, რომ როგორც ახლა ისტორიკოსები სწავლობენ ამ საკითხს, მსოფლიო დონის სასწავლო სამეცნიერო ცენტრი ყოფილა. აქ შეისწავლებოდა როგორც ქრისტიანული, ისე ანტიკური მეცნიერება. დავითმა დააწესა ხაზინადან ყოველწლიურად გარკვეული თანხის გაღება ღარიბ ღატაკთათვის, რაც მატვიანეში ნათალის, ანუ მეათედის სახელით იხსენიება. როგორც უკვე გითხარით, დავითს აქვს სერიოზული პრობლემა თურქ-სელჩუკების სახით, რომლებიც საქართველოში მრავლად არიან ამ პერიოდისთვის ჩამოსახლებულები. და ბუნებრივია, როგორც კი დავითმა მოაგვარა ქვეყნის საშინაო მდგომარეობა, ახლა უკვე იწყებს აი ამ ჩამოსახლებული თურქების წინააღმდეგ ბრძოლას. ამისთვის გარკვეული ღონისძიებები ჩაატარა მან. 1110 წელს აიღო უმნიშვნელოვანესი ციხე-ქალაქი სამშულბე, რითიც თურქებს დაათმობინა ქვემო ქართლის დიდი ნაწილი. 1115 წელს ქართველებმა რუსთავი გაათავისუფლეს, 1117 წელს აიღეს ჰერეთის უკიდურესი ციხე ლორე, რომელიც თურქთა დასაყრდენს წარმოადგენდა სამხრეთ საქართველოში და აი უკვე ქვეყნის გარეთ რჩებოდა ერთადერთი და უმნიშვნელოვანესი ქალაქი თბილისი.
ახლა რა ხდება თბილისში? თბილისში თავისებური მდგომარეობა იყო. ქალაქს მართავდნენ მოქალაქეებისგან არჩეული პირები, თბილისელი ბერები, ანუ უხუცესები. მე-11 საუკუნის 80-იან წლებში ქალაქის მფლობელ ამირათა ჯაფარიანების საგვარეულოს გადაშენების შემდეგ ქალაქი აუღიათ მოქალაქეთა წარმომადგენლებს და მათ შორის აირჩეოდნენ საბჭოს წევრები, აი ამ მოქალაქეებს შორის და ესეთი დადგენილება იყო, რომ თითო თვით განაგებდნენ ქალაქს ეს მოქალაქეები. მას შემდეგ, რაც თბილისისა და დმანისის მოქალაქეთა მაჰმადიანურმა ზედაფენამ თურქების სულთანს მიმართა საქართველოს წინააღმდეგ ბრძოლაში დახმარებისთვის, რასაკვირველია, დავითმა დაიწყო გადამწყვეტი ბრძოლისთვის მზადება. ქვეყნის გაძლიერებისთვის რასაკვირველია, აუცილებელი იყო სამხედრო რეფორმების ჩატარება და დავითმა განახორციელა მნიშვნელოვანი რეფორმები სამხედრო თვალსაზრისით. კერძოდ, მან განამტკიცა შესუსტებული დისციპლინა ლაშქარში, შექმნა მონასპა, 5000 კაციანი პირადი გვარდია, თუმცა ქვეყნის გაერთიანებისთვის მუდმივი ჯარის შექმნა აუცილებელი იყო, მით უმეტეს იმ სიტუაციაში, რაშიც ჩვენი ქვეყანა იყო ამ პერიოდში მოცემული და რაც ამავდროულად უცხომოვლენა იყო ქართული სამხედრო ფეოდალური სისტემისთვის. იმისთვის, რომ დავითს სამხედრო რეფორმა წარმატებით განეხორციელებინა, მან დაახლოებით 1118 წელს ცოლად შეირთო ჩრდილოეთ კავკასიაში მომთაბარე ყივჩაღთა მთავრის ათრაკა შარაღანიძის ასული. ეს ხვდებით ალბათ თქვენ, რომ პოლიტიკური ქორწინება გახლდათ და ამას ძალიან დიდი მისია ჰქონდა, ასე რომ ვთქვათ, 1118 წელს სწორედ მეფე დავითი და გიორგი მწიგნობართუხუცესი დარიალის გზით ჩრდილო კავკასიაში გადავიდნენ. მათ დაიმორჩილეს ოსები, რომელთაც ყივჩაღებთან მტრობა ჰქონდათ გაჩაღებული, დაიკავეს ოსეთის ციხეები, აიყვანეს მძევლები და უზრუნველყვეს მათთვის მშვიდობიანი გზა და 40000 ყივჩაღური ოჯახი, სხვათა შორის ეს ყივჩაღები აქვე უნდა აღნიშნო, რომ ყივჩაღი მამაკაცები განთქმული მეომრები იყვნენ და სწორედ ამის გამო დავითმა 40000 ყივჩაღური ოჯახი ჩამოასახლა საქართველოში. ისინი ჩამოსახლებულები ძირითადად დაასახლა საზღვისპირა ზოლში და გარდა იმისა, რომ ჯარის შესავსებად გამოიყენებოდა, რადგანაც საზღვისპირა ზოლში დაასახლა, ალბათ უკვე ხვდებით თქვენ, რომ ამას ამავდროულად თავდაცვითი ფუნქციაც ექნებოდა, ხო, მათ იქ ჩასახლებას. ის ფაქტი, რომ უკვე დიდგორის ბრძოლაში ყივჩაღები მთელი ჯარის მესამედ შეადგენდნენ, რეფორმის წარმატებას მოწმობს. აი ამ ღონისძიებების შემდეგ მეფის ლაშქარი უფრო საიმედო გახდა. აი ასე ყოველმხრივ მომზადებულმა დავითმა 1120 წელს უკვე დაიწყო გენერალური შეტევა თურქთა წინააღმდეგ სამხრეთ კავკასიაში და საქართველოს ლაშქარი დავითის ვაჟის დემეტრეს წინამძღოლობით შეიჭრა შარვანში და ქალაქი ყაბალა აიღო. შარვანის მფლობელი შარვანშაჰი ქართველი მეფის ყმადნაფიცი გახდა. რასაკვირველია, დავითის ეს სამხედრო წარმატებები, სამხედრო რეფორმები შეუმჩნეველი არ დარჩებოდა ჩვენი ქვეყნის მტრებისთვის და რა თქმა უნდა ყოველივე ამან შეაშფოთა სამხრეთ კავკასიის მუსლიმი ამირები, ვაჭრები, სასულიერო წოდების წარმომადგენლები და მათ შველა წინა აზიის მართველებს თხოვეს. და საქართველოს წინააღმდეგ შეიკრიბა დიდი კოალიცია, დაახლოებით 300000 მეომარი, ბაღდადის გამგებლის ნეჯმ ად-დინ ილღაზის სარდლობით. ეს ის ილღაზია, რომელიც ჯვაროსნებთან ბრძოლაში იყო სახელგანთქმული და ძალიან დიდი გამოცდილება ჰქონდა მას მიღებული, აი სწორედ ჯვაროსნების წინააღმდეგ ბრძოლებში. 1121 წლის ზაფხულში
თურქ მაჰმადიანთა მრავალრიცხოვანი ლაშქარი ქართლში რამდენიმე გზით შემოვიდა და წალკა მანგლის თრიალეთის მიდამოებში დაბანაკდა. ქართველებს რიცხობრივად 56000 ლაშქარი ჰყავდათ, მტრის მრავალრიცხოვან ჯარს რამდენჯერმე ჩამოუვარდებოდნენ რაოდენობრივად, მაგრამ აქვე ერთი ფაქტორია აღსანიშნავი, რომ ქართველების მოტივაცია გაცილებით მაღალი იყო, რადგანაც ისინი სამშობლოს იცავდნენ. თან არ დაგავიწყდეთ ლაშქარს სათავეში ისეთი დიდი მხედართმთავარი ედგა, როგორიც დავით აღმაშენებელი იყო. ცნობილია დავითის სიტყვები დიდგორის ბრძოლის წინ, რომელიც არაჩვეულებრივი ნიმუში გახლავთ ჯარის სამოტივაციოდ. წაგიკითხავთ დავითის სიტყვას და თქვენც დაწუნდებით ამაში. ეჰა მეომარნო ქრისტესნო, თუ ღვთის ჯულის დასაცავად თავდადებით ვიბრძოლებთ, არამც თუ ეშმაკის ურიცხვ მიმდევართა, არამედ თვით ეშმაკებსაც ადვილად დავამარცხებთ. და ერთ რამეს გირჩევთ, რაც ჩვენი პატიოსნებისა და სარგებლობისთვის კარგი იქნება, ესაა, რომ ჩვენ ყველამ ხელთა ცისადმი აპყრობით, ძლიერ ღმერთს აღთქმა მივცეთ, რომ მისი სიყვარულისათვის ამ ბრძოლის ველზე უმალ მოვკვდებით, ვიდრე გავიქცევით. და რომ არ შეგვეძლოს გაქცევა, რომც მოვინდომოთ, ამ ხეობის შესავალი, რომლითაც შევსულვართ ხეთა ხშირ ხერგებით, შევკრათ და მტკიცე გულით მტრებს, როცა მოგვიახლოვდებიან, ჩვენზე იერიშის მოსატანად დაუნდობლად შეუტიოთ. გადამწყვეტი ბრძოლის ადგილის შერჩევას ჰქონდა ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა. თქვენ ალბათ იცით, რომ ყოველთვის ქართველები ვარიდებდით გაშლილ ველზე გვებრძოლა. რატომ იცით? აი, გაშლილ ველზე ყოველთვის ძალა ძალაზე მოქმედებს, ანუ რაოდენობა რაოდენობას, და ჩვენ ყოველთვის მრავალრიცხოვანი ვიყავით და ვცდილობდით სტრატეგიულად ისეთი ადგილი შეგვერჩია, რომ ამ წრისთვის ეს მოუხერხებელი ყოფილიყო. აი, დავითმაც სწორედ დიდგორის ბრძოლის წინ შეარჩია ესეთი სტრატეგიული ადგილი და მტერი აიძულა ებრძოლა მათთვის მოუხერხებელ ადგილას. დიდგორის ველი თურქთა უზარმაზარ არმიას არ მისცემდა გაშლის საშუალებას და მთელი თავიანთი ძალა რომ გამოიყენებინათ, ამის შანსი მათ არ ექნებოდათ. და ბრძოლის დაწყების წინ თან დავითმა აი ასეთ ხერხს მიმართა. თავდაპირველად ქართულ მხედართა მცირერიცხოვანი რაზმი, დაახლოებით 200 კაცი, გამოეყო ძირითად ლაშქარს. სიმცირის გამო თურქებმა ისინი მოღალატეებად მიიჩნიეს და დაუბრკოლებლად შეუშვეს თავიანთ განლაგებაში. მაგრამ მოულოდნელად ამ თავდადებულმა მებრძოლებმა იშიშვლეს ხმლები და მტრის ცენტრს შეუტიეს, რამაც არევდარევა და დაბნეულობა გამოიწვია მტრის ლაშქარში და ბანაკში თვითონ. დავითის წინამძღოლობით ქართველთა მთავარი ძალა შეტევაზე გადავიდა, ამას დაერთო ზურგიდან დემეტრე უფლისწულის მეთაურობით ჩასაფრებული ჯარის დარტყმაც, მტერი გატყდა, ატყდა პანიკა და აი ამ ატეხილი პანიკის გამო ბრძოლის ველიდან გაქცევა დაიწყეს. თვით არაბი ისტორიკოსი ასე აღწერს ამ ბრძოლის ფინალს: მუსლიმთა ჯარების წინა რაზმები აირივნენ, უკან მდგომ რაზმებს ეგონათ დაუმარცხდითო და გაიქცნენ. თავდავიწყებით გარბოდნენ მუსლიმნი და ისე ეჩქარებოდათ განსაცდელიდან თავის დაღწევა, რომ ერთმანეთზე გადადიოდნენ და ბევრიც დაიხოცა. ქართველებმა ტყვეებიც ბევრი ჩაიგდეს ხელთ, მათ შორის სახელოვანი სარდლები, ამირები, და დავითის ისტორიკოსი აღფრთოვანებული წერდა, რომ თვით გლეხებსაცო არაბთა მეფეები მოჰყავდათ დატყვევებულიო, ხოლო ტყვედ წამოყვანილ სხვა გოლიათებზე სიტყვის თქმა რაღაც საჭიროაო. თვითონ ილღაზი, თავში დაჭრილი 20-ოდე მხედრის ამარა, დაბრუნდა თავის ქვეყანაში. თქვენ იცით, ბრძოლის წესი ასეთია: როდესაც კონკრეტულ ბრძოლას მოიგებს რომელიღაც ქვეყანა, წესია რა ასეთი, აუცილებლად მტერს უნდა სდიონ ბოლომდე და საზღვრიდან გადადევნონ. ამ შემთხვევაში ქართველებმა მტერს ანისის საზღვრამდე მისდიეს, ანისი გასოთ ალბათ სომხეთია, ხო? ბრძოლაში ქართველებიც დაეცნენ, მაგრამ დავითის ისტორიკოსი ასეთ რამეს აცხადებს: მეფემო თვისნის სპანი დაიცნა უვნებლადო.
აი ამ ბრძოლის მნიშვნელობას მოწმობს ის ფაქტიც, რომ მის შესახებ ცნობებს მხოლოდ ქართული წყაროებიდან არ ვიღებ. ამ ბრძოლის შესახებ გვაწვდის სომხური, სპარსული, არაბული, ევროპულენოვანი ქრონიკები. აი მაგალითად, ეს ბრძოლა აღწერა გოტიემ, რომელიც იყო ანტიოქიის ფრანგული სამთავროს კანცლერი და გოტი თავის ქრონიკაში აღნიშნავს ასეთ რამეს, რომ ამ ბრძოლაშიო მონაწილეობა მიუღია 200 ევროპელ რაინცო და სომეხ ისტორიკოსი მათეურ ჰაიცი აქვე რომ ვახსენოთ, მხოლოდ 100 რაინც ასახელებს. ალბათ თქვენ ხვდებით, რომ ამ ევროპულ რაინდებში ჯვაროსნები იგულისხმება, ხო? რა თქმა უნდა, ევროპელი რაინდების მონაწილეობა შემთხვევითი არ არის, რადგანაც დავითს მანამდეც კარგი ურთიერთობა ჰქონია ჯვაროსნებთან და ფაქტობრივად საქართველო ევროპელებთან ერთად ებრძოდა თურქ სელჩუკებს, ასეთლიდან თვითონ ევროპელებიც. გოტი აღნიშნავდა, რომ ილღაზი დავით მეფის წინააღმდეგ ივერიაში ლაშქრობა იმისთვის გადაწყვიტა, რათა მისი დაქცევის, ანუ განადგურების შემდეგ თავისუფლადა სრული ძალით შეუდგეს იერუსალიმისა და ანტიოქიის დამორჩილებას და ქრისტიანთა ამოწყვეტას. თუმცა დავითმა ჩაშალა მათი ეს გეგმა და დიდგორის ბრძოლით, როგორც თქვენ ხვდებით, გადაარჩინა არა მხოლოდ საქართველო, არამედ არსებითად მთელი სამხრეთ კავკასია იხსნა თურქ სელჩუკებისგან. ასე რომ ამ ბრძოლას, ანუ გულისხმობ დიდგორის ბრძოლას, გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის ყოფნა არ ყოფნის საკითხი, არამედ მთელი საქრისტიანოს გადარჩენას ნიშნავდა. და აი ამ გამარჯვების შემდეგ წინ აღარაფერი დაუდგებოდა საქართველოს გაერთიანებას, თუმცა ჩვენ უკვე ვისაუბრეთ თბილისის შესახებ. ჯერ კიდევ შემოსაერთებელი იყო თბილისი და დმანისი და რაც საკვირველია, დიდგორის გამარჯვებით დავითს გაეხსნა გზა თბილისისკენ. მართლაც ის დიდგორიდან ერთ წელიწადში 1122 წელს მოადგა თბილისს და აიღო კიდეც. თბილისის მაცხოვრებლებს დიდი წინააღმდეგობა გაუწევიათ დავითისთვის, რასაც მისი გარისხება მოყოლია. მეფე თავდაპირველად მკაცრად მოქცევია ქალაქის დამცველებს. მათე ურჰაეცი გვაწვდის ასეთ ცნობას: ქართველთა მეფემ დავითმა აიღო ქალაქი თბილისი და სასტიკა დამოწყვიტა ქალაქი, ხოლო 500 კაცი ძელზე გასვა და წამებით მოაკლევინაო. მაგრამ მეფის გულისწყრომა მალე დამცხრალა და შემდეგ თვით მაჰმადიანი ისტორიკოსის ცნობით მუსლიმებს მთელი რიგი შეღავათები დაუწესა. დავითმა გაუქმა ქალაქ თბილისის თვითმმართველობა, მისი გამგებლობა თავის მოხელეებს ჩააბარა და საქართველოს სამეფოს დედაქალაქი ქუთაისიდან თბილისში გადმოიტანა. ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ სანამ ამიერკავკასიის მისადგომებზე თურქ სელჩუკები იმყოფებოდნენ, რასაკვირველია, საქართველო მშვიდად ვერ იცხოვრებდა. ამიტომ დავითი მოემზადა მეზობელი ქვეყნების, სომხეთისა და შარვანის გასათავისუფლებელი ბრძოლისთვის. 1123 წელს დავითმა აიღო ქალაქი დმანისი. სულთანი მაჰმუდი ადვილად ვერ შეეგუა საქართველოსთან მარც და უკვე შემდეგ წელს დიდი ჯარით შემოიჭრა და დავითს მუქარის წერილიც კი გამოუგზავნა. მაგრამ როგორც კი შეიტყო, რომ დავითმა მის დასახმარებლად წამოსული რანის ათაბაგი სასტიკად დაამარცხა, ისტორიკოსი ესეთ ფრაზას გვიწერს: სამარცხვინოდ გაიპარა სოფლად თვისად. 1124 წელს დავითთან მოვიდნენ სომხეთის დედაქალაქის ანისის წარმომადგენლები და ქალაქის თურქთაგან გათავისუფლებას თხოვეს. სამი დღის ბრძოლის შემდეგ ქართ-სომეხთა გაერთიანებულმა ლაშქარმა დაამარცხა და შეიპყრო ანისის ამირა. აი ამ ფაქტის შესახებ სომეხი ისტორიკოსი მათე ურჰაეცი წერდა: გათავისუფლა დავით ქართველთა მეფემ, სომეხი ერის მფარველმა და მეგობარმა 60 წლის მონობისაგან სატახტო ქალაქი სომხეთისა ანისი და მისი დიდებული მეჩეთად ქცეული ტაძარი. დავითმა დიდი ზარზე იმით
კვლავა კურთხებინა ტაძარი და სიხარულით გამეკდა სომეხთა ჩერდით ვერ გაცნობთ. ჩერდით. ისმის ნინო თქვენი ხო?
დავითის ტიტულატურა გახლავთ ასეთი. Ის საქართველოს შვიდი სამეფოს მეფედ იხსენიება. მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შარვანშა და შაჰანშა და ყოვლის აღმოსავლეთისა და დასავლეთისა ფლობით პყრობელი. დავით აღმაშენებელი გარდაიცვალა 1025 წლის 24 იანვარს. დაკრძალულია გელათის სამეფო საძვალეში, იცოცხლა 53 წელი და ქვის ფილაზე, რომელიც მონასტრის ძველი ჩრდილოეთი შესასვლელის იატაკზეა დაგებული, ასეთი წარწერა გვხვდება. თქვენ ხედავთ კადრში დავითის საფლავს, საფლავის ქვას, ასე რომ ვთქვა, და ამ იატაკზე გახლავთ ესეთი წარწერა. ეს არს განსასვენებელი ჩემი უკუნითი უკუნისამდე ესემ თნავს აქ დავემკვიდრო მე. საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ დავით აღმაშენებელი წმინდანად შერაცხა. ცნობილ ქართველ ფილოსოფოსა და მოღვაწეს არსენ იყალთოელს დაუწერია სწორედ დავითის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ეპიტაფია. დავით მეოთხეს აღმაშენებლის გარდაცვალების შემდეგ უკვე ტახტზე ადის მისი ვაჟი დემეტრე პირველი. დემეტრე პირველი, რომელიც მეფობდა 1055-1056 წლებში, მას უკვე ჰქონია სამხედრო საქმეების გამოცდილება. ჩვენ სწორედ დიდგორის ბრძოლის დროსაც ვახსენეთ დემეტრე პირველი, რომელიც იგიღებდა მონაწილეობას და სწორედ დავით მეოთხემ გარდაცვალებამდე რამდენიმე ხნით ადრე თავისი ხელით დაადგა გვირგვინი დემეტრე უფლისწულს და თანამოსაყდრედ დაისვა. საგარეო ასპარეზზე დემეტრე პირველის მთავარი საზრუნავი მამამისის დროს მოპოვებული ტერიტორიების შენარჩუნება იყო. მართალია მან აიღო, მაგრამ მხოლოდ დროებით, ისეთი მნიშვნელოვანი ქალაქები, როგორიც იყო დვინი და განძა, და დემეტრე პირველი იძულებული იყო დავით აღმაშენებლის მიერ სამეფოსთვის უშუალოდ შეერთებული შარვანი და ანისი ყმადნაფიცობის პირობით დაეთმო მისი ძველი მფლობელებისათვის. დემეტრეს დროს გართულდა საშინაო ვითარებაც. 1020 წელს დემეტრეს წინააღმდეგ მოეწყო დიდებულთა შეთქმულება, რომლის მიზანი იყო მისი ნახევარძმის უფლისწულ ვახტანგის გამეფება. მაგრამ შეთქმულება დროზე ადრე გამჟღავნდა და დემეტრე პირველმა მოახერხა დამნაშავეთა შეპყრობა და ფაქტობრივად ეს ძალიან დიდი სახელმწიფო ტახტზე გადატრიალება მან აირიდა და დამნაშავეები შეიპყრო კიდეც. თუმცა ამით არ დასრულებულა დემეტრე პირველის ბრძოლა ტახტისთვის, უბრალოდ მის წინააღმდეგ ბრძოლა. მას საკმაოდ რთული ურთიერთობა ჰქონდა უფროს შვილთან, ტახტის მემკვიდრე დავითთან და იმდენად დიდი იყო მათი დაპირისპირება, რომ ბოლოს სერიოზულ შეტაკებაშიც კი გადაიზარდა. დავით ბატონიშვილმა მამის ტახტიდან ჩამოგდება მოინდომა. თუმცა შეთქმულება უშედეგოდ დასრულდა. დემეტრე პირველმა აპატია ვაჟს ჩადენილი, მაგრამ მათ შორის ურთიერთობა უკვე საბოლოოდ გაფუჭდა. დავით უფლისწულს არც ამის შემდეგ შეუწყვეტია ბრძოლა ტახტისთვის. 1155 წლისთვის მან მაინც მიაღწია მიზანს, მამა ტახტიდან ჩამოაგდო და მონასტერში ბერად აღკვეცა. სხვათაშორის ალბათ თქვენ იცით შეხავენახის ხატის საგალობელი სწორედ დემეტრე პირველის დაწერილი გახლავთ. დავით მეხუთე მხოლოდ 6 თვე იმეფა. საბოლოოდ ისიც სამეფო კარის ინტრიგებს შეეწირა. სიკვდილის წინ მან თავისი ერთადერთი ვაჟი, მცირეწლოვანი დემეტრე, იგივე დემნა, თავის ძმას გიორგის შეავედრა და დიდებულებთან ერთად დაადებინა პირობა, რომ როდესაც დემნა უფლისწული სრულწლოვანი გახდებოდა, მას ტახტზე აიყვანდნენ. დავით მეხუთეს გარდაცვალების შემდეგ
ისევ დემეტრე პირველი ბრუნდება ტახტზე, რომ თავისი უმცროსი ვაჟი გიორგი მესამე ლეგიტიმურად აიყვანოს ტახტზე. დემეტრე პირველი მალე გარდაიცვალა და ტახტი მისმა უმცროსმა ვაჟმა გიორგი მესამემ დაიკავა, რომელიც ქვეყანას მართავდა 1156 წლიდან 1194 წლამდე. აქვე თუ შეიძლება დააკვირდით ეკრანს და აქ თქვენთან არის წარმოდგენილი გენეალოგიური ცხრილი დავითიდან თამარამდე. როგორც უკვე მოგახსენეთ, დავით აღმაშენებელს ყავდა ვაჟი დემეტრე პირველი და ვახტანგი, სწორედ ეს ვახტანგი იყო დემეტრეს ტახტისთვის რომ ეცილებოდა. ისტორიულ წყაროებში ვახტანგი ცვატადაც მოიხსენიება და ცვატა ტერმინის განმარტებაზე ცოტა შორს წაგვიყვანს ამაზე საუბარი, მაგრამ ვახტანგ ცვატა დემეტრე პირველს, როგორც უკვე მოგახსენეთ, ტახტისთვის ეცილებოდა, მაგრამ დემეტრე პირველმა ეს მოიგერია, თუმცა დავით მეხუთესთან თავის უფროს ვაჟთან საკმაოდ გაურთულდა მდგომარეობა. დემეტრე პირველის ვაჟები იყვნენ დავით მეხუთე და გიორგი მესამე. დავით მეხუთე გითხარით ძალიან ცოტა ხნით იმყოფებოდა ქვეყნის ტახტზე და მისი ვაჟი გახდა დემნა უფლისწული, ხოლო გიორგი მესამეს ყავდა ძე, არ ყავდა გიორგი მესამეს, რის გამოც ის ტახტზე აიყვანს თავის უფროს ქალიშვილს თამარს. გიორგი მესამესა და თამარის შესახებ ჩვენ შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბრებთ. ახლა გადავიდეთ უშუალოდ დავალებების შესრულებაზე და გავიწაფოთ ეროვნული გამოცდებისთვის აი ამ დავალებების გაკეთებაში. პირველი, რასაც გთავაზობთ, ეს არის არჩევით ბოლოიანი კითხვები, რომელიც თქვენ უკვე იცით, რომ ეროვნულ გამოცდებზე ერთქულიანია. და წავიკითხოთ პირველი შეკითხვა. რის მოსაწესრიგებლად შეიქმნა სააჯო კარი? თქვენ ალბათ ყურადღებით მისმენდით და სწორედ ჩემი თეორიული ნაწილში ვისაუბრე სააჯო კარზე, მის მნიშვნელობაზე და თუ ვინ იდგა სააჯო კარის სათავეში. ჩამოთვალოთ ახლა ეს სავარაუდო პასუხები, რომელიც თქვენ გაქვთ მოცემული და ამასობაში დარწმუნებული ვარ, თქვენ სწორ პასუხსაც გაიხსენებთ. ვაჭრობა ხელოსნობის, სწავლა განათლების, მართლმსაჯულების თუ საეკლესიო ცხოვრების? რასაკვირველია, სწორი პასუხი გახლავთ მართლმსაჯულების და აქვე შეგახსენებთ. სააჯო კარის სათავეში იდგა გიორგი მწიგნობართუ ხუცესი და ეს იყო უზენაესი სასამართლო, სადაც საბოლოო სამართალს პოულობდნენ იქ ადამიანები, ესე რომ ვთქვათ. შემდეგი შეკითხვა: რა მიუთითებს საქართველოს სამეფო პოზიციების შესუსტებაზე დემეტრე პირველის მეფობისას? და სავარაუდო პასუხები გახლავთ: ქალაქ ანისის დათმობა მუსლიმთათვის, კათოლიკური საეპისკოპოსოს გაუქმება თბილისში, ჯვაროსნების დახმარებაზე უარის თქმა და იმიერტაოს გადაცემა ბიზანტიის იმპერიისთვის. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ არჩევით ბოლოიანი კითხვების დროს კარგად მუშაობს, ესე რომ ვთქვათ, გამორიცხვის მეთოდებით. თუ თქვენ უცებ ვერ შეწრებთ პასუხის გახსენებას, შეგიძლიათ თითოეული პასუხი, სავარაუდო პასუხი წაიკითხოთ და გამორიცხვის მეთოდით მიხვიდეთ სწორ პასუხამდე. ამ შემთხვევაში სწორი პასუხი გახლავთ: ა, ქალაქ ანისის დათმობა მუსლიმთათვის. შემდეგი შეკითხვა: რაზე შეიძლება მიუთითებდეს ის ფაქტი, რომ დავით მეოთხემ ყივჩაღები საზღვრისპირა რეგიონებში დაასახლა? სწორედ ამ საკითხზე ვისაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ, როდესაც შევეხეთ, როგორ ჩამოასახლა და რატომ ჩამოასახლა დავითმა ყივჩაღები და კონკრეტულად რატომ დაასახლა ისინი საზღვრისპირა რეგიონებში. და სწორი პასუხი გახლავთ: დ, ისინი კარგი მეომრები იყვნენ და საზღვრებსაც დაიცავდნენ. რასაკვირველია, ყივჩაღები ცნობილნი იყვნენ იმითი, რომ კარგი მეომრები იყვნენ და ჩვენ საზღვარს კიდევ თქვენთვის ცნობილია, რომ მუდმივად დაცვა სჭირდებოდა. შემდეგი შეკითხვა: რა გავლენა ჰქონდა ჯვაროსნული ლაშქრობების დაწყებას დავით აღმაშენებლის პოლიტიკაზე?
და სავარაუდო პასუხებია დავითს მოკავშირეობა შესთავაზეს სომხეთის მეფემთავრებმა და ერთიანი ლაშქრის მთავარსარდლობას თხოვეს, ბ თურქებმა მოპოვებული გამარჯვებების შემდეგ სამხედრო ბეგარა დაუწესეს დავითს და მიჩს ყმადნაფით სამეფოებს, დავითმა ისარგებლა თურქებისთვის შექმნილი სირთულეებით და მათ ხარკის გადახდა შეუწყვიტა და განძის ათაბაგმა დაკარგა თურქთა დახმარების იმედი და ყმადნაფიცობის პირობით დაუმზავდა დავითს. რასაკვირველია, ჯვაროსნული ლაშქრობის დაწყებას დავით აღმაშენებლის პოლიტიკაზე ჰქონდა ის გავლენა, რომ დავითმა ისარგებლა თურქებისთვის შექმნილი სირთულეებით და მათ ხარკის გადახდა შეუწყვიტა. ამაზეც სწორედ რამდენიმე წუთის წინ ვისაუბრეთ. შემდეგი შეკითხვა, რომ ქართულ სამონასტრო კომპლექსში არსებობდა უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება აკადემია. ალავერდში, სვეტიცხოვლში, ოპიზაში თუ გელათში? ვფიქრობ, ამ საკითხზე დიდი ფიქრი არ დაგჭირდებათ. სწორი პასუხი გახლავთ გელათში. შემდეგი შეკითხვა, რაზე მიუთითებდა გიორგი მეორის მიერ ხარკის გადახდის ვალდებულების აღება? სელჩუკებთან ბრძოლაში მარცხის აღიარებაზე, ჯვაროსნების მოკავშირეობაზე, უარის თქმაზე, თბილისის გათავისუფლების გეგმის ჩაშლაზე თუ კახეთ-ჰერეთის შემოერთებისათვის ბრძოლის დასასრულზე? თქვენ გახსოვთ, გიორგი მეორე გახდათ დავით აღმაშენებლის მამა, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ თავი ვერ გაართვა სელჩუკებთან ბრძოლას, მან აღიარა მორჩილება და სელჩუკებს ხარკის გადახდაც გაუთქვა, რაც რასაკვირველია ნიშნავდა სელჩუკებთან ბრძოლაში მარცხის აღიარებაზე. სწორი პასუხი არის ა. რა მაიძულა? ახლა ნახეთ, შებრუნებულად ხვდება იგივე საკითხი. ახლა შეტრიალებულად განვიხილოთ, რა მაიძულა ერთიანი საქართველოს მეფე გიორგი მეორე ხარკი ეკისრაო. და სავარაუდო პასუხები გახლავთ: ოსმალებთან გადამწყვეტ ბრძოლაში განცდილმა მარცხმა, თეთრბატკნიან თურქმანთა შემოსევების თავიდან აცილების სურვილმა, სელჩუკთა გამანადგურებელი შემოსევებისგან ქვეყნის დაცვამ, თუ ბიზანტიელთა მიერ სამოკავშირეო ვალდებულებების შეუსრულებლობამ? და რასაკვირველია, სწორედ გიორგი მეორეს მიზანი ის იყო, რომ სელჩუკთა გამანადგურებელი შემოსევებისგან ქვეყანა დაეცვა, იმიტომ რომ ქართველები ამ პერიოდში ვერ უწევდით თურქ სელჩუკებს წინააღმდეგობას. და შესაბამისად სწორი პასუხი გახლავთ: რა სახელწოდებითაა ცნობილი საქართველოს ისტორიაში მე-11 საუკუნის 80-იან წლებში მიმდინარე პროცესი? მუჰაჯირობა, ოსმალობა, დიდი თურქობა თუ ყიზილბაშობა? ვფიქრობ, არც ამ კითხვაზე უნდა გაგიჭირდეთ პასუხი. უკვე იმდენი ვისაუბრეთ, რომ თურქების, თურქ-სელჩუკების პერიოდია, ამ პერიოდში იწყება სწორედ მათი ჩამოსახლება და ტერმინი, რა სახელწოდებაც ჰქვია ამ პერიოდს მე-11 საუკუნის 80-იან წლებში, გახლავთ დიდი თურქობა. რომელი მხარეების შემომტკიცებისას გადაიხადა დავით აღმაშენებელმა ერწუხის ბრძოლა? აქაც ვფიქრობ, რომ დიდი დროის დაკარგვა თქვენ ეროვნულზე არ დაგჭირდებათ ბევრი ფიქრი. რასაკვირველია, ეს გახდათ კახეთ-ჰერეთი, რომელიც უკვე ვისაუბრე თეორიულ ნაწილში, რომ ჯერ ბაგრატ მესამემ შემოიერთა, გიორგი პირველის დროს დაიკარგა და სწორედ დავით აღმაშენებელმა შეძლო ამ ტერიტორიის ისევ უკან დაბრუნება. რა იყო თურქ-სელჩუკთა ლაშქრობების ერთ-ერთი უშუალო შედეგი? კითხვები კიდევ ერთხელ გაგიმეორებ და მე არ დავიღლები ერთი და იმავეს გამეორებით, ოღონდ შედეგს მივახციოთ. პირობას კითხულობთ რამდენჯერმე, კითხულობთ კარგად და გააზრებულად. გეკითხებიან შედეგს: რა იყო თურქ-სელჩუკთა ლაშქრობის ერთ-ერთი უშუალო შედეგი? და აქ რამდენიმე სავარაუდო პასუხია: ბიზანტიის აღმოსავლეთ პროვინციების დაპყრობა, ილხანთა სახელმწიფოს განადგურება, ბალკანეთში ისლამის გავრცელება და საღვთო რომის იმპერიის დაშლა. აქაც თქვენ შეგიძლიათ
გამორიცხვის მეთოდი გამოიყენოთ და სწორი პასუხი გახლავთ ბიზანტიის აღმოსავლეთ პროვინციის დაპყრობა. Შემდეგი, რა სახელით იწოდებოდნენ დავით აღმაშენებლის მიერ შექმნილი სადაზვერვო სამსახურის წევრები და ჩვენ ამაზეც ვისაუბრეთ თეორიულ ნაწილში, ესენი გახდნენ ამაზეც ფიქრობით დრო არ დაგეკარგებათ ეროვნულზე მსგავსი შეკითხვა თუ მოგივიდათ, ესენი იყვნენ სტოვრები, რომლებიც ყველა ნებისმიერ ინფორმაციას აწვდნენ დავით აღმაშენებელს თუ რა ხდებოდა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. შემდგომი ტიპის დავალება, რომელიც თქვენ შეგხვდებათ ეროვნულ გამოცდაზე, ეს არის ქრონოლოგია. და ძირითადად ქრონოლოგიური, აქ ნიმუშისთვის მოვიტანე, ქრონოლოგიური თანმიმდევრობით დაალაგეთ საქართველოში მომხდარი მოვლენები და რა საკვირველია, ეს თქვენ უნდა დაალაგოთ უძველესიდან უახლესისკენ. რა საკვირველია, მარტივი დასალაგებელია, დარწმუნებული ვარ თქვენ ამაზე ერთი წუთიც არ დაგეკარგებათ. რუის ურბნისის საეკლესიო კრება ჩატარდა 1004 წელს, გახსოვთ თქვენ. ამის შემდგომ იყო დიდგორის ბრძოლა 1021-ში და ერთი წლის შემდეგ, ანუ 1022-ში დავითმა აიღო თბილისი. შესაბამისად ქრონოლოგია დაალაგდება ასე: 1, 3 და 2. ასე რომ თუ თეორიული მასალა მოსწავლეს კარგად ახსოვს, დალაგება ქრონოლოგიის მერწმუნე საკმაოდ მარტივი საკითხია. გადავიდეთ შემდეგი ტიპის დავალებაზე, რაც თქვენ ეროვნულზე შეგხვდებათ, ეს არის არგუმენტაცია. რას გულისხმობს არგუმენტაცია? არგუმენტაცია არის კონკრეტული პრობლემის ანალიზი, რომლისთვისაც თქვენ არგუმენტირებული მსჯელობა უნდა გამოიყენოთ და ეს არგუმენტი უნდა იყოს მორგებული შემდეგი მიმართულებებით: პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული ან რელიგიური. როგორც წინა შეხვედრაზე მოგეცით რჩევები, გთხოვთ, რომ არგუმენტაციის შესრულების დროს თავი წარმოიდგინოთ იმ პროცესის მონაწილედ, რომ კარგად გაითავისოთ, ამას დაამატეთ თქვენი ცოდნა, რაც გაქვთ და დარწმუნებული ვარ, არგუმენტაცია არ გაგიჭირდებათ. წავიკითხოთ პირობა. დავით აღმაშენებლის მიერ საქართველოში ყივჩახთა 40000 ოჯახის ჩამოსახლებაში ქართველი დიდებულების ნაწილი საშიშროებას ხედავდა, ნაწილი კი მეფეს ემხრობოდა და მათ ჩამოსახლებას აუცილებლად მიიჩნევდა. მოიყვანეთ ერთი კონკრეტული არგუმენტი, რომლითაც ყივჩახთა ჩამოსახლების მოწინააღმდეგე ქართველი დიდებულები თავიანთ პოზიციას დაიცავდნენ. მოდით დაფიქრდით, რა შეიძლებოდა ეთქვა ყივჩაღების ჩამოსახლების მოწინააღმდეგეს. თქვენ კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ არგუმენტებზე, ანუ ამ პრობლემის ანალიზის გააზრების დროს, გახლავთ ის, რომ აუცილებლად უნდა იფიქროთ იმაზე, რომ ლაკონურად, მკაფიოდ და ნათლად ჩამოაყალიბოთ თქვენი სათქმელი. იქ, როგორც უკვე გითხარით, დიდი ადგილი არ არის და რაც უფრო ნათელი იქნება თქვენი აზრი, რაც უფრო მკაფიოდ ჩამოაყალიბებთ, რა თქმა უნდა, გამსწორებლებს არ გაუჭირდება ჩინაარსის გამოტანა, ბუნდოვანებას და რაღაც ძალიან ბევრ ფილოსოფიურ მსჯელობას. მე გირჩევთ, რომ თავი აარიდოთ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რაც არის ხოლმე პრობლემა გასწორების დროს, ეს არის თქვენი ხელწერა. გარკვევით წერეთ, რომ მერე ისევ თქვენ არ შეგექმნათ პრობლემები. მოკლედ ვიფიქროთ მოწინააღმდეგეს, რა შეიძლებოდა ეთქვა იმის საწინააღმდეგოდ, რომ საფრთხეს ხედავდა ყივჩაღების ჩამოსახლება. მოდი გავიხსენოთ ყივჩაღები როგორი განვითარების საფეხურზე დგანან, როგორია მათი ცხოვრების წესი, როგორია მათი რელიგია. აი, ყოველივე ამის გახსენების შემდგომ ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ყივჩაღები კულტურული განვითარების დონით, რელიგიით და ცხოვრების წესით საქართველოს
მოსახლეობის გამკვეთრად განსხვავდებოდნენ. ისინი ქვეყანაში მწარმოქმედების განვითარებას შეუშლიდნენ ხელს და ადგილობრივ მოსახლეობასაც შეავიწროვდნენ. შეგიძლიათ აქ თქვათ, თუნდაც დემოგრაფიული პრობლემა და საკითხი, ანუ გულისხმობს სისხლის აღრევას, რომელიც საშიშროებად შეიძლება დამდგარიყო და ასე შემდეგ. თქვენ შეგიძლიათ მოიფიქროთ პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული ან რელიგიური მიმართულების არგუმენტი. და მოდით ეხლა ვიფიქროთ, რა შეიძლება ეთქვა მეფისთვის იმ დიდებულებს, რომლებიც ყივჩაღების ჩამოსახლებას პირდაპირ აუცილებლობად მიიჩნევდნენ. რამდენჯერმე აღნიშნეთ ჩვენ თეორიულ ნაწილშიც, რომ ყივჩაღები იყვნენ კარგი მეომრები და მათი სახით საქართველოს სამეფო კარს მუდმივი და კარგად გაწვრთნილი ჯარი ეყოლებოდა. და არ დაგგრავებთ კიდევ ხო ჩვენ ვისაუბრეთ ამასთანავე ისინი დაუსახლებელი ტერიტორიების ეს შეუწყობდნენ ხელს და აქ შეგიძლიათ ჩართოთ სასაზღვრო რეგიონებში დავითმა რომ ჩაასახლა ისინი, აი ესე შეგიძლიათ გამოიყენოთ არგუმენტად რომ ისინი დაიცავდნენ ჩვენ სასაზღვრო საზღვრებს ასე თქვა ტრის შემოსევებისგან. აი არგუმენტებზე საკმაოდ ფიქრობ რომ თქვენი ჩამოყალიბებული აზრის დაფიქსირება არ უნდა გაგიჭირდეთ. ამისთვის რასაკვირველია, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ჩვენთან ერთად იმეოროთ თეორიული მასალა, ყურადღებით მიადევნოთ თვალი, რა დავალებებს გთავაზობთ და ბოლო დავალება, რომელიც შემიძლია შემოგთავაზოთ, ეს არის წყაროზე მუშაობა. წარმოგიდგენთ აქ ალფარიკის წყაროს, წაგიკითხავთ ამ წყაროს და შემდგომ კითხვებიც გავიაროთ. ალფარიკი გვიყვება ერთ-ერთი მეფის და ერთ-ერთი ამბის შესახებ. როდესაც განადგურდა ნაჯმ ად-დინი და უკან გაბრუნდა იმათთან ერთად, ვინც გადარჩა. გაემართა მეფე აფხაზთა ნადავლითა და ტყვეებით. დაბანაკდა თბილისთან და ერთხანს ალყაში ჰყავდა. შემდეგ დაანგრია მისი კედელი დასავლეთის მხრიდან, შევიდა ქალაქში მახვილით, გადაწვა იგი და გაძარცვა. სამი დღის შემდეგ დაეზავა მის მცხოვრებლებს და მოალბო მათი გულები. აღუთქვა მათ წყალობა და მოუხსნა იმ წლის ხარაჯა. დაუდო მუსლიმებს ყველა პირობა, რაც მათ მოისურვეს იმ პირობათაგან, რომლებიც ძალაშია ახლაც. ეს პირობებია: რომ არ გამოვიდოდა იმ ქალაქის მუსლიმთა უბანში ღორი, არ დაიკვლებოდა იქ და არც იქნებოდა გასაყიდად ბაზარზე. პირობა დაუდო, რომ აშკარად შეიძლებოდა აზანისა და სალათის შესრულება უკაცრავად და ყურანის კითხვა, რომ წარმოეთქვათ ხუტბა პარად ელოცად ებიათ ხალიფა და სულტანი და არ მოეხსენებიათ მინბარიდან მათ გარდა არავინ. დაუდო პირობა, რომ თბილისში ისმაილის აბანოში არ შევიდოდა არც ქართველი, არც სომეხი და არც იუდეველი. და განსაზღვრავდა ამ წელს ქართველის სამსახური 5 დინარით, იუდეველები 4 დინარი და მუსლიმის 3 დინარით. ესეთი გადასახადი დაუწესა დავითმა. ახლა მეუბრუნდეთ კითხვებს. რომელი მეფე იგულისხმება მეფე აფხაზთაში? დარწმუნებული ვარ, თქვენ უკვე მიხვდით, რომელ მეფეზია საუბარი. რასაკვირველია, ეს მეფე გახლდათ მეფე დავით მეოთხე აღმაშენებელი. რატომ გადაწვა და გაძარცვა მეფე აფხაზთა თბილისი? ზოგადად ძირითადად კითხვები მოდის ხოლმე, როდესაც წყაროს განვიხილავთ, წყაროდან გამომდინარე, მაგრამ არის იქ ისეთი კითხვებიც ჩადებული, რომელიც თქვენ უშუალო თეორიულ ცოდნის დამატებას გულისხმობს. აი, სწორედ შევეცადე, რომ შემედგინა ისეთი კითხვები, რომელიც როგორც წყაროდან მოითხოვდა ინფორმაციის გამოტანას, ასევე თქვენი თეორიული მასალის ცოდნას გამოავლენდა.
რატომ გადაწვა და გაძარცვა მეფე აფხაზთან თბილისში? მოდით გავიხსენოთ. ეს ფაქტი რასაკვირველია მოხდა დიდგორის ბრძოლის შემდეგ და თქვენ მოგეხსენებათ, რომ თბილისი არ იყო საქართველოს შემადგენლობაში, თბილისი დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეული გახდა და იმისათვის, რომ დავით აღმაშენებელს მთელი საქართველო გაერთიანებინა, ამისთვის მას სჭირდებოდა ბუნებრივია თბილისის შემოერთებაც. თუმცა თბილისის მეციხოვნეებმა და თბილისის მაცხოვრებლებმა დავითს გაუწია წინააღმდეგობა და სწორედ ამ წინააღმდეგობის გამო დავითმა დაანგრია, გადაწვა, გაძარცვა და ქალაქში შევიდა მახვილით. და თუ გახსოვთ, მე წაგიკითხე თეორიულ მასალაში, რომ 500 კაცი ძელზეც გასვა, ისე გაბრაზდა დავითი ამ წინააღმდეგობის გამო. მესამე შეკითხვა ეხება სწორედ წყაროდან გამომდინარე ინფორმაციას. ნახეთ, რა შეღავათები დაუწესა მეფემ მუსლიმებს. და კითხვის მეორე ნაწილი გახლავთ, რატომ? ანუ თქვენ უნდა დაასაბუთოთ, რატომ გაუწია ეს შეღავათები მეფე მუსლიმებს. და ნახეთ, აი აქ არის აი ასეთი ჩამონათვალი, ეს პირობებია, ხედავთ წყაროში, რომ იმ ქალაქის მუსლიმთა უბანში ღორი არ გამოვიდა და არ დაიკვლებოდაო. თქვენ იცით, რომ ყველაზე უწმინდურ ცხოველად ისლამის მიმდევრებისთვის ითვლება ღორი. და არც იქნება გასაყიდად ბაზარზე გამოტანილიო ეს შეღავათი. პირობა დაუდო, რომ აშკარად შეიძლებოდა აზანისა და სალათის შესრულება, ეს მათი რიტუალი და ყურანის კითხვა, რომ წარმოეთქვათ ხუტბა პარასკევობით, ელოცათ, მოეხსენებინათ ხალიფა და სულტანი და ასე შემდეგ. და თანო ესეთი პირობა დაუდო, რომ თბილისში ისმაილის აბანაში არ შევიდოდა და არც ქართველი და არც სომეხი და არც იუდეველიო. და კითხვის მეორე ნაწილი წყაროდან შეგიძლიათ მარტივად გადმოაკოპიროთ იქ ეროვნულზეც, როცა შეგხვდება წყაროდან შეგიძლიათ უკვე ინტერპრეტირება არ გაუკეთოთ და პირდაპირ გადმოიღოთ. და მეორე კითხვის მეორე ნაწილი არის, რატომ გააკეთა ეს მეფემო? აი თვითონ წყაროში არის აი ესეთი წინადადება, სამი დღის შემდეგ დაეზავა მის მცხოვრებლებს და მოალბო მათი გულებიო. ნახეთ, შეგიძლიათ პირდაპირ წყაროდან, რადგან წყაროდან გეკითხებიან, გადმოწეროთ მათი გულების მოსალბობად. ან პირდაპირ მოალბო მათი გულები. მოდით ახლა მეოთხე კითხვაზე ვიფიქროთ, რატომ დაუწესა მეფემ სხვადასხვა ოდენობის გადასახადი ქართველებს, იუდეველებს და მუსლიმებს. მოდით ვიფიქროთ, ესეც თქვენი ვარაუდით, აქ წყაროდან ვერ ამოიწერთ რა თქმა უნდა ამას. და თუ თქვენ ვერ შეძლებთ მოიფიქროთ პასუხი, მე დაგეხმარებით, თუმცა ფიქრობ, რომ ამასობაში რაღაც მონახას მაინც გააკეთებდი თქვენ გონებაში და ახლა მე შემოგთავაზებთ ჩემ ვერსიას, თუ რატომ დაუწესა მეფემ სხვადასხვა ოდენობის გადასახადი ქართველებს. ყველაზე მეტი დააკვირდით, 5 დინარი უნდა ეხადათ ქართველებს, იუდეველებს 4 და მუსლიმებს 3. რატომ? ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად მოდით გავიხსენოთ, რა ადგილ მდებარეობა ეკავა თბილისს და რატომ იყო სტრატეგიული თბილისი თუნდაც ჩვენი ქვეყნისთვის. რასაკვირველია, თბილისი, ქალაქ თბილისი იმყოფებოდა დიდ სავაჭრო გზაზე. დიდი სავაჭრო, თქვენ იცით ალბათ, გახსოვთ, რომ დიდ სავაჭრო გზაზე მდებარეობა რასაც ნიშნავდა ეკონომიკური თვალსაზრისით ქვეყნისთვის. და სწორედ ის, რომ თბილისში ცხოვრობდნენ ქართველების გარდა იუდეველები და მუსლიმები, რომლებიც ასევე ჩართულები იყვნენ ამ სავაჭრო სფეროში, მოგეხსენებათ, რომ განსაკუთრებულად დიდი ოდენობით მუსლიმები იყვნენ, რომლებიც ქარავნებით მიდიოდნენ, მოდიოდნენ, მოგზაურობდნენ და დიდი შენაძენი ჰქონდა საქართველოს სწორედ მათი სავაჭრო საქმიანობით. სწორედ ამის გამო დავითმა მუსლიმებს დიდი შეღავათი გაუკეთა და მხოლოდ 3 დინარით განსაზღვრა მათი გადასახადი. შემდგომ იუდეველების, ალბათ მოგეხსენებათ თქვენს, რომ იუდეველებიც
საკმაოდ კარგად არიან გაწაფულები სავაჭრო სფეროში და ბოლოს ქართველებს დაუწესა 5 დინარი. ფიქრობ რაოდენობრივადაც მოსახლეობის რაოდენობის თვალსაზრისითაც თბილისში დიდი რაოდენობით მუსლიმები იცხოვრებდნენ. თქვენ რომ თვალი გაადაალოთ არაბების პერიოდიდან მოყოლებული აი ამ 1122 წლამდე თბილისის ისტორიას ამ დასკვნას გააკეთებთ. მოკლედ ერთი სიტყვით ჩვენ დღეს დავით აღმაშენებელზე და დემეტრე პირველზე ვისაუბრეთ. როგორც უკვე შეგპირდით შემდეგ შეხვედრაზე გიორგი მესამეზე და თამარ მეფეზე მათ პოლიტიკას შევეხებით, მათ მოღვაწეობაზე ვისაუბრებ. დღეს მე ამით დაგემშვიდობებით და დარწმუნებული ვარ თქვენ კიდევ უფრო მეტი ენთუზიაზმით ჩაერთვებით ჩვენ შეხვედრებში. გისურვებთ წარმატებას მომავალ შეხვედრამდე.